მოგესალმებით. Როგორც მოგეხსენებათ, ჩატარდა უმრავლესობის ხდომა. Მე ჩამოგიწვით ძირითად საკითხებს, რა იყო განსახილველი საკითხები, ეს იყო საგაზაფხულო სესიის შეჯამება და მიმდინარე პოლიტიკური actualuri, საკითხები, პირველი საკითხი, რაზეც მივჯერეთ, ეს იყო აი ამ ფარგლებში პრეზიდენტის ვეტო, ჩვენ ნახეთ მხოლოდ არგუმენტი ზოგადი ამასთან დაკავშირებით. Თითქოს ეს კანონი ევროინტეგრაციას უშლის ხელს, რასაც ვეტო დაადო საქართველოს პრეზიდენტმა, რატომ განმარტებული არ არის და მით უმეტეს არ არის მოტანილი სამართლებრივი არგუმენტები. Აქედან გამომდინარე, ჩვენ კიდევ გავაგრძელებთ მსჯელობას. Magram magali albatobit prezidentis veto ikneba sakartvelos parlamentis mier datzleuli. Meore tema iqo, ratkma unda aseve zalyan aktualuri, Eurokavshiris მიერ ევროკომისიის მიერ რეკომენდირებული 12 პუნქტის შესრულების შესახებ ვიმსჯელეთ, შესაბამისი გეგმის შესრულება იყო მთავარი საკითხი მიმართულებით, ვადები, პასუხისმგებელი პირები, პასუხისმგებელი უწყებები თუ სუბიექტები ამის შესრულებაზე და ამასთან დაკავშირებით და უახლოეს დღეებში გაცნობებთ, რომ შეიკრიბება პარტია ქართული ოცნების პოლიცაბჭო და დეტალურად გავწერთ პასუხისმგებელ სუბიექტებსაც, პასუხისმგებელ პირებსაც, ვადებსაც, ასე რომ ჩვენ არანაირი პრობლემა სამმართველოებით ბუნებრივი არ შექმნით. Და მესამე მიწევს, რომ გაცნობოთ ერთი არაორდინალური გადაწყვეტილების შესახებ ჩვენი გუნდის წევრები, ჩვენი გუნდის ღირსეული წევრები და ჩვენი მეგობრები სოზარ სუბარი, მიხეილ ყაველაშვილი და დიმიტრი ხუნდაძე ტოვებენ ფრაქცია ქართულ ოცნებას, პარტიას და საპარლამენტო თანამდებობებს. ამისი მიზეზი ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, გახდა ერთადერთი შეუთანხმებელი საკითხი დღევანდელ უმრავლესობის ხდომაზე, რასთან დაკავშირებითაც წინა წლის განმავლობაში მედიოდა პარტიაში დისკუსია, რომ დოზირება ინფორმაციისა, რაც ხდება პოლიტიკურ თემებთან მიმართებით ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს გუნდში, არ არის საკმარისი იმისათვის, რომ საზოგადოება საქმის კურსში იყოს და სწორი დასკვნები გააკეთოს მათი აზრით. მათ მიაჩნიათ, რომ კულისებიდან, ეგრეთ წოდებული კულისებიდან, პოლიტიკური ფაქტების და მოვლენების შესახებ მეტი ინფორმაცია უნდა ვრცელდებოდეს. ამასთან დაკავშირებით იყო კამათი დისკუსია და მათ გადაწყვიტეს, რომ ამის გახმოვანებისათვის მათ ჭირდებათ თავისუფალი საპარლამენტო მანდატი და გუნდის შიგნით შესაძლებელია გარკვეული უხერხულობები შექმნან ამ მიმართულებით. Აქედან გამომდინარე, მათ ეს გადაწყვეტება მიიღეს, გუნდი რა თქმა უნდა ამ გადაწყვეტებას ხარს არ უჭერდა, თუმცა მათი გადაწყვეტილება, როგორც დღეს უკვე დისკუსიაში ჩვენთან ჩანდა, იყო საბოლოო და უმრავლესობაზეც იგივე პოზიცია დააფიქსირეს. Კიდევ ერთხელ, ყოველგვარი ინტერპრეტაციისგან რომ დავცალოთ ეს გადაწყვეტილება, მათ მიაჩნიათ, მათი აზრი და მათ ეს დააფიქსირეს, რომ დოზირება ინფორმაციისა, რაც გარეთ უნდა გამოვიდეს, საჯარო გახდეს, არ არის საკმარისი იმისათვის, რომ საზოგადოებამ სწორი დასკვნები გააკეთოს და სწორედ ეს იყო შეუთანხმებლობის ერთადერთი მიზეზი. კითხვებს შევუდები ახლა თქვენგან. ბატონო მამუკაი, ამ საკითხთან დაკავშირებით, ეს ის შეიძლება.
Tehnicul în Taurobi este maris, certi, samartelianul va zăși, va zăși, va zăși, va zăși, va zăși, va imdenat titan camotzaul da motanili hairi dan rom vertski imjeleb rom gindodes adamia ses bunebrevia isi ar gaigot ro vinmes unda amase mjeloba vertski imjeleb am temastan dakavshirebit imdenat ararealisturia da imdenat atquben am motkhonebit sazogadoebas ikidan gamomdinare magaltat konstitutsiul veraner datkmas ver mozebnit romlis charchivebshis teknikuri tvalsazrisitats ararealuria erti kha politikuri tarsheloba amase mjeloba sat serozot imjelo magram tehnicuri, თვალსაზრისითაც კი კონსტიტუციური დათქმა არ არსებობს, სადაც მსგავს საკითხებზე, კი არა, მსგავს მიმართულებითაც კი შეიძლება იმჯეროს. წარმოუდგენელი ამბავია, ეს ემსახურება ერთადერთს, რა გეგმას აქვს, იმ გეგმის ფარგლებში უტოპიური, შეუსრულებელი მოთხოვნები უნდა დააყენონ იმისათვის, რომ შემდეგ საზოგადოებრივი რაღაცა სიბრაზე დავარქვათ ასე პირობითაც, მათ რა უნდა გარუც, მაგრამ ასე დავარქვათ ამ შემთხვევაში, გამოიწვიონ, რომ ეს რაღაც მოთხოვნა თითქოს ამ საზოგადოების იმ ნაწილის, რომელიც თქვა აქციაზე დგება, არ თქვა სრულდება. ერთადერთ სხვა მიზანი არ შეიძლება ჰქონდეს, წარმოუდგენელი მიზანია აბსოლუტურად. Marketul sincer nu e vergai gheț. Anu armo mișcine. Trogorcians care kide kide vertchel kide vertchel. Mat mișc ara. Năchet mizezi radgan armo mișcine. Trogorcians care gat kide vertchel. Gangi marta. Tu cunoști da să zgadă de băsăt. Raimek itchus nicișe indat. Egan ascun interpretații să șolbaru argos. Mat tkves aseti ram. Rom. Is informația. Rad aris simat. Rad satkmelia să zgadă de băsăt. Ara sakmarisi dozit gamodis garet kulisebidan. Bunebrivia, akhlave bunebrivia, qvela kveqanashi ar arsebobs iseti politikuri movlenebi, ase xteba qvela kveqanashi, rom qvelaperi gamodiodes sajarot. Ra tkma unda kulisebshi qovltvis amas davetakhmet kidevats. Qovltvis aris is razets sajarot saubari sheuzlebelia. Isini samvobden ki batono, magram არსებობს გარკვეული საკითხები, რაზე ლაპარაკის, ალბათ მეტად წაადგება გუნდს, მათი აზრით, მათი თქმით, ქვეყანასაც, საზოგადოების მეტ ინფორმირებულობას და ასე შემდეგ. Ერთადერთი განსახილველი და საკამათო საკითხი ეს იყო. Სხვა მხრივ მათ არაფერთან დაკავშირებით პრეტენზია არ გამოუთქვამთ. Ანუ არარელევანტური იქნება, ეხლა მიდგომა თუ ჩვენ ვიტყვით, რომ ეს კითხვები გაუშვათ პრეტენზია არანაირი მსგავსი, როდესაც ვთქვათ იყო შემთხვევები ქართულ ოცნებაში წინამოწევაში დაუშვათ, როდესაც გუნსტოვებდნენ იქ აბსოლუტურად დაპირისპირებაც იყო და კამათიც იყო სხვა თემებზე. Აქ პირიქით მათ თქვეს, რომ მათ იქმედება გუნდს უფრო მათ ასე მიაჩნიათ. Ეს არის მათი აზრი, რასაც გუნდი ეწინააღმდეგებოდა მეც პირადად და ასე შემდეგ. Ისინი ფიქრობენ, რომ თუ ქართული ოცნების კოლგის ქვეშ იქნებენ და ქართული ოცნების წევრები იქნებიან, რაღაც რაც სათქმელი დაუშვათ, ამაზე ვერ ისაუბრებენ. Ეს არის მათი აზრი. რა შეიძლება ჩვენ არ ვეთანხმებოდით. შესაბამისად დეპუტატი მე ხა შეიძლება პოლისებიდან ინფორმაციები გააჟღე, რომ ქართული ეს მათი საქმეა. Mi am așa vegar șeval, mi am așa vegar șeval. Mati Azria, nahet, gavige, gavige, kitva. Gavige, gavige, gavige. Am tema ze saubar, mirul șemezlos, amati, s-a dat taric nebuda. Tu ton tema ze amati, ai armoid gine, te hara, kitva ismeba. Am tema ze. Თავისუფლად, ყველა თემაზე აბსოლუტურად, რომ შეიძლებოდეს ყველა პოლიტიკოსისგან საუბარი, მაშინ კამათაც არ გამოიწოდა, მაშინ ჩვენ თვითონ დაუსვავდით რა გაქვს სათქმელი და რას ვერ ამბობ დაუშვათ. შესაბამისად, არა, არავითარ შემთხვევაში არც ყოფილა ამაზე საუბარი, ისინი პარტიას ტოვებენ, საპარლამენტო თანამდებობას მანდატს არ ტოვებენ, ტოვებენ ჩვენს გუნდს და განმარტავენ კიდევ ერთხელ საზოგადოებისათვის, რომ აი ამ ქმედებით კიდევ უფრო მეტ საქმეს შესაძლოა გააკეთება, რაც ჩვენ არ ვეთანხმებოდით და დისკუსია ამან გამოიწვია სწორედ ვიდრე აქამდე.